კეთილიღოს შენი მოგზაურობა დედამიწაზე ყველაზე საინტერესო ადგილას. შენს საკუთარ თავის ტვინში. ექვსთვიანი ინტენსიური სამუშაობის შემდეგ ნეიროპილოტის პირველადი პროდუქტი უკვე შექმნილია. ვაპირებთ მის ადგილობრივ ბაზარზე დატესტვას, თავდაპირველ გაყიდვებს და ამის შემდგომ უკვე ევროპის ქვეყნებსა და ამერიკაში მასშტაბირებას. Ექსესორმაცი სტრესორი მოქმედებს პროფესიონალის სპორტსმენზე დღეღამის განმავლობაში, რაც განაპირობებს გადაჭარბებულ თვითფოკუსირებასთან, ტრავმის მიღების შიშთან, ასპარეზობის ფოთვასთან და მარცხის სცენარებზე ფიქრთან მუდმივ გამკლავებას. მოჭარბებული შფოთვა დაბლა წევს სპორტსმენის გამარჯვების შანსებს, რადგან წარმატების 40% სწორედ რომ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე მოდის. Ну ჩვენთვის ყველაფერი დაიწყო მაშინ, როდესაც მაია მოვიდა ჩვენთან და მოგვიყვა თავის მეთოდის შესახებ, მოგვიყვა იმაზე, რომ თერაპიაში ძალიან ეფექტიანად იყენებს ამ მეთოდს და მოკლედ გითხრა, რომ უნდოდა რომ ვირტუალურ რეალობაში რაღაცნაირად გადმოიტანა ეს მეთოდი იმისთვის, რომ ბევრ ადამიანს გამოდგომოდა ამ მეთოდით შფოთვითი აშლილობის მართვა. Და ეგ იყო მთავარი ამოცანა და ძალიან დავინტერესდით თავიდანვე, ოღონდ პირველივე პირობა იყო ის, რომ ჩვენ თვითონ უნდა გამოგვეცადა ეს მეთოდი ჩვენ თავზე და წავედით მაიასთან. მაიამ ჩაგვიტარა სეანსი და ნუ მოკლედ ძალიან მაგრად მოქმედა ჩემზე პირადად და ძალიან დიდი შემართება მომცა და ძალიან შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი სეანსის მერე. ეგრევე ავენთე, ეგრევე ვთქვი, რომ მოკლედ ეს თუ ვირტუალურ რეალობაში გამოვა, ძალიან საინტერესო პროექტი გამოვა. ჩემი საავტორო მეთოდი წადილის თერაპია, რომელიც ეფუძნება კვანტურ ცნობიერებას, ნეიროფიზიოლოგიას და წარმოსახვის ტექნიკებს, საკმაოდ ეფექტური აღმოჩნდა მოჭარბებულ შფოთვასთან გამკლავებაში. საჭიროების მიხედვით 5-10 წუთიანი სესიები უზრუნველყოფს ნეიროკორელაციულ ცვლილებებს და აღქმის კონფიგურაციას, რაც დადასტურებულია ჩემს მიერ 5 წლის განმავლობაში 7-ამდე სესიის ანალიზის საფუძველზე. ამას ემატება ახლახანს დასრულებული EEG კვლევების მონაცემები, რომელიც შედეგებმაც ჩვენს მოლოდინს გადააჭარბა. კვლევა ორიგინალური მეთოდით გვაჩვენა, რომ ელექტროენცეფალოგრაფიული ანალიზის შედეგად დინამიკაში გამოვლინდა, რომ ადგილი ჰქონდა ალფა რიტმის გაძლიერებას. ეს მიუთითებს იმაზე, რომ აი ამ სეანსის დროს მოიმატა ეს კომპონენტმა, რომელიც უკავშირდება ალფას მატებას, სიმშვიდე შეიძლება დავარქვათ, ეს შემოდის და პარალელურად კორელაციაში ბეტა რიტმის, ჰაი ბეტას კლებას. ეს კორელაცია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ დროს ხდება ემოციურად ისეთი მდგომარეობის ჩამოყალიბება, რომელიც ხელს უწყობს კონცენტრაციის მატებას, დასწავლის, ზოგადად ეს ალფა რიტმი უკავშირდება დასწავლის გამტკიცებას ფიზიოლოგიაში. ამიტომ ეს ზოგადად უკვე აი იმ პროცესებისთვის არის ძალიან адекватური და განმამტკიცებელი, რომელიც უკავშირდება რაღაცა დავალების შესრულებას, ამ დავალების მიმართ დასწავლის ელემენტების უფრო გაძლიერებას. აი რაც იყო, მაგას მართლა არ ველოდებ. აი შედეგობრივად, აი პროცენტულად რო ავიღოთ, აი ამის 10% ველოდებოდი ალბათ რა. უბრალოდ მეთქი რაღაც ფიგურა იქნება, რაღაცები იქნება და რაც ნახე, ის იყო აი მართლა ჩემი წარმოსახვა რაც იყო, აი 99%, აი დაემთხვა სათვალეებში ნაჩვენებ ვირტუალურ რეალობას. შედეგი რა ვიცი, ძაკაი დაცვა
ჩემი ძალიან სუსტი მხარე იყო და ხა აი 10 ჯერ უკეთესი ვარ მინიმუმ. აი ჩემს საქმესთან მიმართებაში უფრო აი უფრო ღრმად დავინახე რაღაცეები რა. აი უფრო დაკვირვებული გავხდი რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ. თავდაჯერებულობა მომატა აი ძალიან რა. აი რაც ყველაზე მეტად დავინახე, აი უფრო თავდაჯერებული ვარ როგორც მოედანზე თამაშისას, ასევე ვარჯიშისას რა. აი რასაც ვაკეთებ, ვიცი რომ აი ესე სწორია, თუ არ არის უკვე იწვნელია ვიღაცა მეტყვიან რაღაცას რა. VR ტექნოლოგიები გამოიყენება დიდი ხანია. ეხლა HMD-ების შემოსვლის მერე პოპულარულად ყველა მიცის უკვე, მაგრამ ეს გამოყენება, პირველი გამოყენება, რაც მე შემხვედრია, იყო 1999 წელს. ჰელმეტები რო შემოვიდა, ხო, ალბათ ნუ პირველი ჰელმეტები მანამდეც იყო, მაგრამ პირველი ყველა ცნობილი არის აი ეს ლაკი პალმერმა რო გააკეთა Facebook-მა რო იყიდა Oculus-ი. რო შემოვიდა ეს ჰელმეტები, ძალიან დიდი დემოკრატიზაცია გაუკეთა ამას. ათვისება დაიწყეს მასებმა VR-ის და ძალიან მარტივი გახდა ამ VR-ის გამოყენება. შესაბამისად ეს ბევრი use case-ები რაც არის მედიცინაში განსაკუთრებით ყოველთვის იყო ხოლმე პოპულარული და გამოიყენებდნენ ცალკე სტარტაპები და კვლევითი ცენტრები. PTSD-ის მკურნალობაში და სხვადასხვა გამოყენებები, სპორტში იყო გამოყენება რო ტრენინგში, ანუ performance athlete's performance რო გამჯებესო, baseball-ში განსაკუთრებით ტენისში, სადაც ბურთი არის ჩარეული, ყოველთვის იყო ამის გამოყენება VR-ით. მაგრამ ეხლა დადგა დრო, რომ VR-ის საშუალები ჩვენ შეგვიძლია სტარტაპები მანამდე თუ რაღაც კვლევით ცენტრებში გამოიყენებოდა და სტარტაპები one of solution-ებს აკეთებდნენ, ეხლა უკვე დადგა ის დრო, რომ ამის მასშტაბირება შეიძლება. განსაკუთრებით იმ სიჩქარეს რო უყურებთ, რა სიჩქარეთ ვითარდება HMD-ები და soft-ი, ხელოვნური ინტელექტის კონკრეტულად soft-ი და eye tracking-ი, ეხლა ნებისმიერ თანამედროვე HMD-ს რო ავიღოთ, eye tracking-ით უკვე ყველას ექნება შიგნით და eye tracking-ი გვაძლევს კიდე შემდეგ level-ზე რო გადავიდეთ და უფრო მაგარი რაღაცები ვაკეთოთ და მათთან რაც თავარი მასშტაბირებადი იყოს ტექნოლოგია. მასშტაბირებადი ნიშნავს, რომ ერთხელ დავწერთ soft-ს, შევფუთავთ ამ HMD-სთან, არ HMD-ს გარეშე და გავყიდით დისტრიბუციის არხებით, შესაბამისად მთელ სოფლიოს შეუძლია რომ ისარგებლოს ამ ტექნოლოგიით. ძალიან საინტერესო დროში ვცხოვრობთ, ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება და ყოველ ჯერზე, რა ვიცი, იმაზე ფიქრობა კიდე რა შეგო მოხდეს, ხო? ჩემი აზრით, აი ამ VR ტექნოლოგიებს ძალიან დიდი და საინტერესო განვითარება ელოდება, იმიტომ რომ იმ პროცესების აქტივობების დიდი ნაწილი, რომელშიც ჩვენ ადამიანები ჩართულები ვართ, ხო, რა თქმაც ერთმანეთთან ინფორმაციის გაცვლა, სწავლა, მუშაობა, ხო, აი ამ პროცესების ნაწილი გადავიტანეთ ჩვენ ონლაინ სივრცეში. და ალბათ შემდეგი განვითარების ეტაპი ეს არის, რომ აი ამ პროცესების დიდი ნაწილი გადავა VR-ში. ბევრი კომპანია დიდი იმედით უყურებს ამ განვითარების ამ შემდეგ ეტაპს და დიდი მოლოდინები აქვს, რომ და ემზადებიან, აი როგორ მოხდება ეს ცვლილება ჩვენ სივრცეში. საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, ტექნოლოგიის მთავარი დანიშნულება ნებისმიერი ტექნოლოგიის არის ის, რომ კაცობრიობას გაუადვილოს ცხოვრება, კაცობრიობას გაუმარტივოს რაღაცა ამოცანების შესრულება. და ჩემი აზრით, ნეიროპილოტი არის ყველაზე ახლოს, აი ზუსტად ფუნდამენტურ დანიშნულებასთან ტექნოლოგიების, რაც კი აქამდე მინახავს, იმიტომ რომ პირდაპირ ხედავ ადამიანში როგორ ხდება პოზიტიური ცვლილება, პირდაპირ ხედავ როგორ მოქმედებს ტექნოლოგია ადამიანის კეთილდღეობისთვის, ადამიანის შემსუბუქებისთვის, ადამიანის ამოცანის გამარტივებისთვის. და ეს არის ძალიან ძალიან მამოტივირებელი ჩვენთვის. და ვირტუალური რეალობის ტექნოლოგიების განვითარების გზაზე ახლა მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, როდესაც დგება ის დრო, რომ მართლა თითქმის ყველა ოჯახში შეიძლება მალე გაჩნდეს ეს ვირტუალური რეალობის სათვალეები, ვირტუალური რეალობის ჩაფხუტები. დღევანდელ დღეს განსაკუთრებით პოსტპანდემიურ სამყაროში
ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანებს მიეხმაროთ შფოთვითი აშლილობის შემსუბუქებაში და რაღაცნაირად გამარტივებაში ამ შფოთვითი აშლილობის მართვის. Და ჩემი აზრით ძალიან მალე მოვა ის მომენტი, როდესაც ყველა შეძლებს ნეიროპილოტის მეშვეობით ბევრად მარტივად გადალახოს თავის შფოთვები. მე ბოჭას საერთოდ არ ვაკეთებდი და ეხა ვაკეთებ. წინა თამაშზე ყველაზე მეტი გავაკეთე.